თბილისში იმყოფება იტალიის შინაგან საქმეთა სამინისტროს კრიმინალური პოლიციის ცენტრალური დირექტორატის წარმომადგენლობითი დელეგაცია, რომელიც ამ წუთებში საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებთან შეხვედრას მართავს. ვიზიტის მიზანი ურთიერთთანამშრომლობის გაღრმავებაა. იტალიელი სპეციალისტები ქართველ კოლეგებს გამოცდილებას უზიარებენ. გამართება პრეზენტაცია ვალუტის გაყალბების პრევენციის თემაზე. პერიკლეს პროგრამის ფარგლებში ჩამსული არიან ჩვენი კოლეგები შინაგან იტალიის შინაგან საქმეთა სამინისტროდან. შეხვედრის ფარგლებში განხილული იქნა ფულის გაყალბების წინააღმდეგ ბრძოლის სამართლებრივი ასპექტები, ინფორმაციის გაცვლისა და დამუშავების სხვადასხვა საშუალებები, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ მიმართულებით მუშაობისათვის. ეს ვიზიტი დიდ მნიშვნელობას ატარებს სამომავლო პერსპექტივების თვალსაზრისით და ასევე ევროინტეგრაციის პროცესის გაძლიერების კუთხითაც. ფულის გაყალბების წინააღმდეგ ბრძოლა ევროკავშირის პროექტია. იტალიაში საკმაოდ ნაყოფიერად მიმდინარეობდა ფულის, კერძოდ კი ევროს გაყალბებასთან დაკავშირებით ბრძოლა. ჩვენ გვინდა ამ მხრივ ჩვენი გამოცდილება ქართულ მხარეს გაუზიაროთ.